მოგესალმებით, როგორც მოგეხსენებათ, ქალაქ თბილისის საკრებულოში შემოვიდა ქალაქ თბილისის 2016 წლის ბიუჯეტში შეტანილი ცვლილებები. ბიუჯეტი იზრდება 13.990.300 ლარით და ცვლილებები განაპირობა ნაშთმა, რომელიც იყო 2015 წელსში და დარჩენილი და ასევე გაზრდილმა შემოსავლებმა. გადანაწილებულია ბიუჯეტი, ფიქრობთ, ადეკვატურად, ძირითადად მნიშვნელოვანი შენიშვნები ბიუჯეტთან დაკავშირებით, როგორც ჩანს, უმრავლესობას არ ექნება, თუმცა არის რამდენიმე დეტალი, რაზეც ღირს საუბარი და აღნიშნა, რათა უფრო კიდე უფრო უკეთესად კორექტირებული ბიუჯეტი იყოს ხოლმე დედაქალაქში შემოსული. ბიუჯეტი ზოგადად შეეხო ავარიულ შენობებს, 179 მილიონი ლარით განისაზღვრა და 11 მილიონი ლარის მატება გვაქვს. გარე განათება 1 მილიონი ლარით იზრდება და იქ სადაც არ არის განათების წერტილები, გვექნება დედაქალაქში ეს განათებები დამონტაჟებული და ასეთი დასახლებებია ორხევი და სხვა ტერიტორიები. ეკოლოგიური მდგომარეობის გამოჯობესებას მიდა ხაზი გაუსვა, ვინაიდან დიდი ლილოს ნარჩენების პოლიგონი, როგორც მოგეხსენებათ, იყო ეკოლოგიურად საფრთხის შემცველი თავის დროზე. ეს ტერიტორია ტერიტორია მოეწყო, ნარჩენების პოლიგონი განთავსდა გარემოზე ზემოქმედების შესწავლის გარეშე და იყო საფრთხის შემცველი. ჩვენ დიდი ხანია ველოდებოდით შესაბამისი თანხის ასახვას ბიუჯეტში, რათა მომხდარიყო იქ პრობლემების გადაჭრის მიმართულებით კონკრეტული ღონისძიების გატარება და აი ცვლილებების შედეგად მივიღეთ, რომ 8-9 მილიონ ლარამდე მეტი დაიხარჯება დიდი ლილოს ნაგავსაყრელის პოლიგონის მოწესრიგებისათვის. ეს იმას ნიშნავს, რომ იქ დამონტაჟდება გაზშემკრები და უკვე მრავალი წელია, რომ ნარჩენების პოლიგონზე წარმოიქმნება მომწამლელი გაზი და მოქმედებს როგორც გარემოზე ესე ადამიანის ჯანმრთელობაზე, დამონტაჟება გაზშემკრები და განხორციელდება სხვა ტიპის ღონისძიებები, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ეკოლოგიური მდგომარეობის გაუარესების შემცირება და პრობლემის გადაჭრის მიმართულებით კონკრეტულ ნაბიჯების გადადგმა. ეს არის პირველი ეტაპი, შემდეგ განხორციელდება მეორე ეტაპი ნაგავსაყრელის პოლიგონზე, მაგრამ ამით არ დამთავრდება ეს თემა, ვინაიდან ჩვენ ველოდებით თბილისის მერიდან თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად ამის ნარჩენების გადამომუშავებელ სისტემის შემოღებას დედაქალაქში. ამაზე მერია მუშაობს და ფიქრობ უახლოს მომავალში ისინი წარმოგვიდგენენ თავის გეგმებს. სოციალურ მიმართულებით არის მნიშვნელოვანი ცვლილებები. თქვენ იცით, რომ რამდენიმე მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება, რაც წინა წლებში არ იყო ხოლმე ასახული ბიუჯეტში. ეს გახლავთ აუტიზმის სპექტრის დარღვევის მქონე ბავშვების რეაბილიტაცია, ძვლისტვნის ტრანსპლანტაცია, ცჰეპატიტის მკურნალობა, ლეიკემი დაავადებულებების და ასევე ძუძუს კიბოთი მკურნალობა. ეს სისტემებია, ეს ის დაავადებებია, რომლებიც, როგორც აღნიშნე, წინა წლებში, 2015 წელში შევიტანეთ ცვლილებების შედეგად მაშინაც ბიუჯეტში და 2016 წელს უკვე გაიზარდა შესაბამისი მკურნალობისათვის საჭირო თანხები. კომუნალური სუბსიდირების მუხთან დაკავშირებით საუბრობენ ჩვენი ოპონენტები. 13 მილიონი ლარნახევით არის შემცირებული ეს მუხლი, ვინაიდან ფიქრობ, რომ თავის დროზე იყო შეცნობა დაშვებული, როდესაც ყველა ოჯახი მოაქციეს ერთ სისტემაში და ყველას შეეხო ეს დახმარება ვაუჩერების, სუბსიდირების სახით, რაც არასწორია, უსამართლოა, არასამართლიანი გადანაწილება. არსებობენ მაღალი შემოსავლის მქონე ოჯახები და არსებობენ დაბალ შემოსავლის ოჯახები, ან საერთოდ შემოსავლის გარეშე მყოფი ოჯახები და ასეთი სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი ოჯახი 200.000 ქულას ქვემოთ, გახლავთ საკმაოდ დიდი ოდენობა ადამიანების, მათ ექნებათ ეს შენარჩუნებული მარტისთვის განმავლობაში 13 მილიონი ლარი იზოგება ამიმართულებით. რა თქმა უნდა, ისმება კითხვები და მეც ვეთანხმები მოსაზრებას, რომ შესაძლებელი ადამიანმა საერთოდ არ მიაკითხოს სოციალურ სააგენტოს შეფასებისათვის ოჯახის შემოსავლების შეფასებით და მას ეს უბრალოდ არ უნდოდეს და ის განიცდიდეს მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობას. ასეთ შემთხვევაში ჩვენ მოქალაქეებს ურჩევდით, რომ მიაკითხონ გამგეობებს, ვინაიდან არსებობს გამგეობის ბიუჯეტში შესაბამისი თანხა გამოყოფილი, რომ ოჯახები, რომლებიც არ არის სოციალურ კატეგორიაში, სოციალურ დაუცველთა კატეგორიაში მოხვედრილი, მაგრამ აქვთ ზოგადად ეკონომიკური პრობლემები, მათ შეუძლიათ მიიღონ წელიწადში ერთხელ სოციალური დახმარება ფულადის სახით, თანაც იმ შემთხვევაში, რომ როცა მოხდება მათი გამგეობის მიერ ამ ოჯახების ეკონომიკური მდგომარეობის შესწავლა, შედგება აქტი და ეს ოჯახები მიიღებენ ფულად დახმარებას წელიწადში ერთხელ. ასე რომ ვფიქრობ, რომ პრობლემა არ იქნება ამ მიმართულებით და როგორც გითხარით, ძალიან სოლიდური თანხები იზოგება. ანუ
ანუ თვლით რომ არ იყოს საჭირო, ანუ ამ 150.000 ოჯახისთვის მიცემა ვაუჩერები ის. ჩვენ თვლით რომ ყველასთვის თანაბარად მიცემა დახმარების თანხის 20 ლარი, ეს არ არის ის თანხა, რაც ყველა ოჯახს ესაჭიროება კომუნალური ხარჯების დასაფარად. მაგრამ არიან ოჯახები, რომლებსაც აქვთ ეს საჭიროება და იმ ოჯახებს აუცილებლად უნდა შეუნარჩუნდნენ. ასეთ 200.000 ქულა არის საკმაოდ მაღალი ქულა, მაშინ როდესაც 57.000 ქულას ქვემოთ ღებულობენ ფულად დახმარებას, 200.000 ქულა საკმაოდ მაღალი და ძალიან ბევრ ადამიანს შეეხება. როგორც აღვნიშნე, მაგრამ არიან ოჯახები, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ შესაძლებელია საერთოდ არ ქონდეთ ქულა მინიჭებული და მათ უბრალოდ ეს არ სურდეთ და ეს გადაწყვეტება ქონდათ მიღებული. ასეთ შემთხვევაში, თუ კი ისინი დაინახავენ ეს ოჯახები, რომ მათ აქვთ საჭიროება, რომ მიიღონ მარტის თვეში შესაბამისი თანხა, ერთჯერადი ფულადი დახმარების სახით, ეს არ იქნება 20 ლარი, იქნება იმაზე მეტი, რაც გამგეობა დაადგეს მათი ეკონომიკურ მდგომარეობას, ოჯახის ვითარებას და შედგეს აქც, რის საფუძველზეც ეს ოჯახები მიიღებენ ერთჯერად ფულად დახმარებას. 250.000 ოჯახს შეუწყდა ხო ეს ვაუჩერი? ასე შემთხვევაში და აი ეს დახარჯული და დაზოგი თანხა თუ აისახება დანარჩენ მოსახლეობაზე, ანუ ვაუჩერების. რა თქმა უნდა, ეს თანხა გადანაწილებულია, მიმართულია სოციალურ და ჯანდაცვის პროგრამებზე და რაც ჩამოთვალე იმ დაბადებების სამკურნალო თანხებია გაზრდილი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ჰეპატიტი, აუტიზმის აშლილობის დარღვევის მქონე ბავშვების რეაბილიტაცია, ეს არის კიბოს მკურნალობა, ლეიკემია და ძვლისტვირის ტრანსპლანტაცია. რა თქმა უნდა, ამ და სხვა სოციალურ მიმართულებით მიდის. ანუ საჭიროება უფრო სადაც მეტია, რა თქმა უნდა, თანხა ნაწილდება იმ მიმართულებით. ოპტიმიზაცია ითვალისწინებს რამდენიმე შეპესეს, გაერთიანებას, ერთ უწყებად და ამ მიმართულებით თანხის რესურსის გადანაწილებას, თანხის დაზოგვას. ბუნებრივია, ესეც არის რეფორმების, ასე ვთქვათ, გარკვეული ეკონომიკური რეფორმების ნაწილი, რაც უგადათ ქვეყანაში მიმდინარეობს. იცით, რომ ცენტრალურ ბიუჯეტში 240 მილიონი ლარი დაახლოებით არის სეკვესტირებული და დედაქალაქში ჩვენ მივიღეთ დაახლოებით 25 მილიონი ლარის. ის თანხა, რაც ჩვენ გვაქვს ბიუჯეტის სახით დედაქალაქში, ეს გახლავთ 829.883.000 ლარი, გადანაწილებულია ადეკვატურად იმ საჭიროებების მიხედვით, რაც დედაქალაქს გააჩნია. მაგრამ მე, როგორც ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის თავმჯდომარე და ასევე როგორც მაჟორიტარ დეპუტატი, იმ ტერიტორიების, რომლებიცაც ეს ის პრობლემა აქვს, რომელზეც ახლა ვისაუბრებ, მაქვს ბუნებრივია შენიშვნები. ეს ეხება ეგრეთ წოდებულ შეჭრილების თემას და ასეთი ოჯახები არის 10.000-ზე მეტი დედაქალაქში, დაახლოებით 400 ობიექტია დაუკანონებელი ფართების მქონე ოჯახები და აქედან ძალიან დიდი პროცენტი არის მძიმე საყოფაცხოვრებო პირობებში. არ აქვთ კანალიზაცია, არ აქვთ დენი, არ აქვთ გაზი და არ აქვთ ელემენტარული საცხოვრებელი პირობები, შენობები არ არის დაზიანებული და მძიმე მდგომარეობაში მყოფი. აქედან გამომდინარე, სახალხო დამცველმა თავის სპეციალურ ანგარიში, 2015 წლის სპეციალურ ანგარიში შესთავაზა რეკომენდაციები თვითმართველობებს და სხვადასხვა უწყებებს ამ პრობლემის მოგვარების მიზნით. სახალხო დამცველის ანგარიში ასახულია, რომ მიუხედავად იმისა, არის თუ არა დაკანონებული კონკრეტული ოჯახების მიერ ესა თუ ის ფართები, თვითმართველობის ორგანოები და სხვა უწყებები ვალდებული არიან, რომ სათანადო, ელემენტარული სათანადო პირობები შეუქმნან ამ ოჯახებს. მე მინდა მას მედიის საშუალებით მიმართო თვითმართველობის ორგანოს წარმომადგენლებს, საკრებულოს, ჩემს კოლეგებს, რომლებიც მოტივირებული არიან, რომ ეს პრობლემები მოეხსნათ ამ ადამიანებს, განსაკუთრებით ქალაქ თბილისის მერიას, ეკონომიკის სამინისტროს, ზირითადად ეკონომიკის სამინისტროს ბალანსია ის შენობები, სადაც ეს ადამიანები ცხოვრობენ, რომ გადადგან ქმედითი ნაბიჯები, ასევე სოციალურ და ჯანდაცვის სამინისტროს ქმედითი კონკრეტული ნაბიჯები ქვეყანაში სიღარიბისა და მათ შორის უბინაობის
და უსაკარო დარჩენის საფრთხის შემცირებისკენ კონკრეტული ნაბიჯები. ის ნაბიჯები რაც იდგმება და რაც ჩემთვის ცნობილია, მაგალითად უსაკაროთა რეგისტრაცია თბილისის მერიაში, რომლის წესი ჩვენ დავამტკიცეთ საკრებულოში, არის ზღვაში წვეთი იმ პრობლემასთან მიმართებაში, რაც რეალურად გვაქვს. კიდევ ვიმეორებ, ეს არის რამდენიმე ათასი ოჯახი და იქიზდებიან რამდენიმე ათასი ბავშვი, რომელსაც უწევთ მძიმე სოციალურ ყოფით პირობებში ცხოვრება, რომელთა ჯანმრთელობაზე ისახება ასეთი ტიპის გარემო, რომელთა განათლებაზე და აღზრდაზე ისახება ასეთ არასათანადო პირობებში ცხოვრება. ქვეყანას არ აქვს საბინაო პოლიტიკა, საბინაო პოლიტიკის ქონა არ ნიშნავს, რომ სახელმწიფო უნდა აშენოს და არიგოს ბინები, რა თქმა უნდა, მაგრამ ქვეყანას თავის პოლიტიკა და სტრატეგია უნდა გააჩნდეს, უნდა არსებობდეს თვითმმართველობაში, მერიაში საბინაო ფონდი, უნდა არსებობდეს რეგისტრაციის წესი, უნდა არსებობდეს პრობლემების შესწავლის და იდენტიფიკაციის წესი, უნდა იყოს შესწავლილი, რატომ არიან ეს ადამიანები ამპირობებში და უსაკარო და მოხდეს, რა თქმა უნდა, თანდათანობით უსაკაროების დაძლევა ჩვენს ქვეყანაში, რათა სოციალური, მძიმე სოციალურ ფონდთან ერთად, ეს არის ძალიან მძიმე სენი ჩვენი ქვეყნის მომავლისათვის, პირდაპირ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ამდენად, რაც მალე გადაიდგმება ნაბიჯი, ამბობენ ხშირად წინა ხელისუფლებაში და ახლა ზოგიერთი ჩინოვნიკი, რომ ეს არის რთული პროცესი, თითქოს ამ რთული პროცესში ჩაბმა არავის არსურს, მაგრამ ეს რთული პროცესი კიდევ უფრო რთული გახდება მთლიანად ქვეყნისათვის, თუ არ გადაიდგმება დღესვე ხვალვე კონკრეტული ნაბიჯები ამ პრობლემის დაძლევისაკენ. ანუ ამ ეტაპზე ამ ძალიან მცირე ნაბიჯები. ეს მცირე ნაბიჯები გახლავთ. ჯანდაცვის სამინისტროში, ზოგადად უსაკაროთა მცნების და ასე თქვა პოლიტიკის განსაზღვრაზე, უკვე ერთ წელზე მეტია მუშაობენ, მაგრამ დოკუმენტი არ არის, არც მიღებული და არც ეს დოკუმენტი. მერიაში უსაკაროთა რეგისტრაციის წესი არსებობს და შემდეგ ამ უსაკაროებს რას უშვებით, არ არის ეს პოლიტიკა ჩამოყალიბებული, არ არსებობს ფონდი და კიდე მცირე ნაბიჯია გადადგმული, თუმცა ადეკვატური სახალხო დამცველის მხრიდან, როდესაც მან სპეციალური ანგარიში მიუძღვნა ამ პრობლემას და გადასცა შესაბამის უწყებებს შესასრულებლად. მაგრამ რეკომენდაციას რო არ დარჩეს, პირადად ჩვენი კომისია და საკრებულო მივიღებთ ზომებს, რათა მერიაში იყოს კონკრეტული ნაბიჯი გადასადგმელი. ჩვენ გვინდა შემხვედრი ნაბიჯები აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან. რაც შეეხება მერიის მიერ დარგულ ხელს, დარგული ხელების დიდი ნაწილი გამხმარია, ჩვენს ნახეთ გადავიღეთ. ჩვენ თუ გავიკეთებთ მერიასთან, ან ხალხთან დაკავშირებით მერიაში და გასწორებით, ეს საუბრობენ იმაზე, რომ ხელები არ არის მოვლილი, იპრომა გამოვლენულა ხდება. ან ხდება ძალიან პატარა ეკონომიკების დაკვეთა და მერი მე მაქვს შეფარ უნდა დაიკას ან მაღალი ხელი. ჩვენ თუ გავიკეთებთ მერიასთან ამ საკითხს. დიახ, თქვენ კარგად იცით, რომ 4 შპს-ზე ერთიანდება ერთ სისტემაში, ეს არის თბილისის სერვისი, ასევე პარკი, თბილისის პარკი, ბაღები, პარკები, გამწვანების ტერიტორიები, ასევე შპს, რომელსაც ქონების საკითხი ებარა და სინათლის ქალაქი. გამწვანებული ტერიტორიების თბილისის სერვისში გადაიდა ერთ უწყებად გაერთიანება, მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯად მიმაჩნია, სწორედ გამწვანების დარგული ხეების და გამწვანებული ტერიტორიების მოვლა პატრონობის მხრიდან. ხეები ირგვებოდა, მაგრამ მის მოვლა პატრონობაზე სათანადო ყურადღება არ იყო მიპყრობილი. გეთახმებით, ეს პრობლემა არსებობს. მაგრამ ფიქრობ, რომ წიმის მერე რაც წესდებაში შევიდა თბილისის სერვისი წესდებაში ცვლილება, თბილისის სერვისმა უნდა მოამზადოს კონკრეტული ღონისძიებების ჩამონათვალი, თუ რა ასაპირებს ამ მიმართულებებს, რაც ირგვევა მართლაც უამრავი ხე, მაგრამ აუცილებელია მისი შენარჩუნება და არსებულის, რა თქმა უნდა, არსებულის გაუმჯობესება. ტანმაღალი ხეების პრობლემაც ვერ გადაწყდება, მაგრამ უნდა იყოს ადეკვატური, რა თქმა უნდა, ნიადაგთან მცენარის ასაკი, რათა ის იყოს სიცოცხლის უნარიანი. ამიტომ უნდა ჩაერთონ სპეციალისტები, აუცილებლად სპეციალისტების რეკომენდაციით უნდა ხდებოდეს, ამა თუ იმ თბილისის, ამა თუ იმ ტერიტორიაზე, თბილისის ტერიტორია არ არის ერთგვაროვანი, არ არის ჰავითაც ერთგვაროვანი, ამა თუ იმ ტერიტორიაზე მხოლოდ სპეციალისტების ჩართვით ხდებოდეს გამწვანება ტერიტორიების და შემდეგ მისი მოვლა პატრონობაც. ბიუჯეტი სამაროდ საკრებულო პირველი მიზნით დაფიცავს.
ფიქრობთ რომ პარასკევს იქნება საკრებულოს ხდომა, თუ ყველა კომისია მოასწრებს კომისიის თომის ჩატარებას და თუ არ იქნება ესეთი პრინციპული მოთხოვნა გადავადების კომისიის თომის საკრებულოს თომის, ფიქრობთ რომ პარასკევს თბილისის საკრებულო მიიღებს შესწორებულ ბიუჯეტს? ამაზე იყო საუბარი, ეს არის რამდენიმე მილიონი ლარი. ჩვენ სრულად 2015 წელს გაწეული საქმიანობის შესახებ ბიუჯეტის ნაწილში შესრულებული და ადეკვატური, რამდენად ადეკვატურად იყო თანჯევი თანხები დახარჯული, მოვისმენთ მერის ანგარიში. იცით რომ კანონის თვითმმართველობის შესახებ შესაბამისად მერი ვალდებულია წელიწადში ერთხელ მაინც წარუდგეს ანგარიში საკრებულოს, ჩააბაროს ანგარიში გაწეული საქმიანობის შესახებ და ჩვენ მარტის ბოლოს ფიქრობთ რომ შეხვდება თბილისის მერი, წარუდგება საკრებულოს თავისი ანგარიშით და იქ გვექნება კონკრეტულ თემებზე საუბარი, მოვისმენთ რა მის საბოლოო ანგარიშ 2015 წლის შესახებ.